საარჩევნო წელი იწყება და ჩვენ ხედავთ რა ვითარებაა პოლიტიკურ ველზე. ერთის მხრივ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი, რომელიც ყველა მეთოდით ცდილობს საქართველოს ევროპული პერსპექტივის საბოტაჟს, აძლიერებს რუსულ გავლენებს და ამ გზით ინარჩუნებს ხელისუფლებას. ამავე დროს ძალიან მალე ევროკავშირმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. თუმცა ამ ეტაპზე მოლოდინი პესიმისტურია. რაც მთავარია, ქართული ოცნება არც აპირებს ამ მხრივ რაიმე შეცვალოს და პირიქით ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ სტატუსი არ მივიღოთ. შემდეგ კი ეს გადაწყვეტილება ქვეყანაში ანტიდასავლური და პროკრემლისტური განწყობების გასაძლიერებლად გამოიყენოს. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით არსებული რეალობის, მათ შორის თქვენი პატიმრობის გათვალისწინებით და როგორ შეიცვლება პოლიტიკური ვითარება, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი პასუხის შემთხვევაში. ოცნება ყველაფერს აკეთებს, რომ საქართველომ ვერ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, თან ეს მოხდეს სკანდალით, რათა პუტინმა მაქსიმალურად დააფასოს ეს ამბავი. ასეთი პოლიტიკის პირობებში საქართველო ვერ მიიღებს სტატუსს. ვინაიდან თუ საქართველო არ შეიცვალა, ევროკავშირს მოუხდება ყველა საკუთარ პრინციპზე უარის თქმა, რაც არავისთვის არ იქნება კარგი. ჩემი აზრით, ივანიშვილი აპირებს უკვე წელს არეულობის პროვოცირებას, მასობრივ რეპრესიებს, ტელევიზიების დახურვას და მომავალი წლის არჩევნების ფორმალობად ქცევას. რაც შეეხება ჩემს პატიმრობას, ვერც ჯანმრთელობის მდგომარეობა, ვერც გისოსები ვერ შემიშლიან ხელს ვიბრძოლო მაქსიმალურად. ყველა მაღალი დონის შეხვედრაზე საქართველოს ხელისუფლებას უყენებენ ჩემს საკითხს. თუ ჩემი არ გჯერათ, კითხეთ სალომე ზურაბიშვილს. მოსთხოვეს თუ არა ჩემი გათავისუფლება, თითქმის ყველა შეხვედრაზე, მისი ბოლო ევროპული ტურნეს დროს. ჩემი ბრძოლა ყველაზე მძიმე პირობებშიც კი გაგრძელდება. მსოფლიოს წამყვანი გამოცემები მუდმივად კითხულობენ ჩემს აზრს, მიმდინარე მოვლენებზე და ეს ინტერესი მხოლოდ იზრდება. რაც შეეხება, რომ დავუბრუნდეთ კანდიდატის სტატუსს, მას შემდეგ რაც ბორელი საჯაროდ დაამცირეს, მე ის გამიკვირდა, რომ არ გაჩხრიკეს და ფეხსაცმელში რამე არ უპოვეს, მაგალითად ნაციონალური მოძრაობის მანდატი. არ უნდა მოველოდეთ, რომ ამ უსაქციელობაზე ვინმე თვალს დახუჭავს. ვინაიდან ამ პირობებში საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება პირველ რიგში დარტყმა იქნება თვითონ ევროკავშირის პრესტიჟზე. არგუმენტს, რომ მთავრობა არა ხალხი იმსახურებს სტატუსს, ბრიუსელში პასუხობენ სულ უფრო მეტად შემდეგს, ხოდა ამ ხალხმა ჯერ ეს მთავრობა გამოცვალოს და მერე მიიღებს სტატუსს. არსებულ პირობებში სტატუსის მიღება ბევრი ევროპელის გადმოსახედიდან კიდევ უფრო დაამძიმებს ქართველი ხალხის მდგომარეობას. ამას ყველაფერს ვამბობ დიდი გულისკივილით. ვინაიდან პირველმა მე ავწია ევროკავშირის დროშა. მე ვიდექი კარ ბილდის და რადეკ სიკორსკისთან ერთად აღმოსავლეთ პარტნიორობის, ესე იგი ასოცირების ხელშეკრულების სადავეებთან.